აფხაზეთიდან დევნილები სამოქალაქო და ადმინისტრაციულ საკითხებზე უფასო სამართლებრივ კონსულტაციებს მიიღებენ. აღნიშნულ იურიდიულ მომსახურებას დევნილები აფხაზეთის მთავრობასა და საადვოკატო ოფისი გარანტიას შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმის თანახმად მიიღებენ. დღესვე ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა აფხაზეთის მთავრობასა და სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტს შორის. აი მთელი ჩამოვადით ერთმანეთზე ცოტა ხანი. მის ნათესახავთ აფხაზეთიდან დევნილებისთვის სამართლებრივი დახმარების გაწევას აბსოლუტურად ყველა სფეროში. დაწყებული კონსულტაციებიდან, სამართლებრივი დოკუმენტაციების მომზადებიდან და გარკვეულ შემთხვევებში ასევე სასამართლო პროცესში, პირველი ინსტანციის სასამართლოში დახმარებასთან დაკავშირებით მათ ჩვენი წარმომადგენლები გაყვება და თავიდან ბოლომდე უზრუნველყოფს მათ სამართლებრივ მომსახურებას. მომსახურება ითვალისწინებს აბსოლუტურად ყველა სფეროს, სამოქალაქო და ადმინისტრაციულ ურთიერთობებში, ნებისმიერ სახელმწიფო ორგანოებთან. ძალიან მნიშვნელოვანია ამ საადვოკატო ფირმის მხარში ამოდგომა და მათი წინადადება უსასრულოდ მოემსახურონ დევნილებს. აქ შეიძლება და თვითონაც აქვთ ეს ჩაფიქრებული, რომ გასვლითი მომსახურება მოაწყონ იგივე ზუგდიდში, ბათუმში, ფოთში, თბილისშიც, სხვა რეგიონებში, სადაც არიან განთავსებული დევნილები და ხელმისაწვდომი გახდეს მათთვის ის შესაძლებლობა, რომელსაც მოიცავს თავის თავს ამ საადვოკატო ფირმის.